სოფელ არის 4 კილომეტრამდე რეაბილიტირებული გზა გახსნა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა მარნეულის რაიონში რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანიას განცხადებით გზის რეაბილიტაციისთვის რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 1,397,600 ლარი დაიხარჯა. მიმდინარე წელს სამინისტროდან თანხები მარნეულის მუნიციპალიტეტის სასმელი წყლის მილსადენებისა და შიდა გზების რეაბილიტირებისთვისაც გამოიყო. მარნეულის მუნიციპალიტეტში პირველი რეგიონული პროექტი დასრულდა, რომელიც გულისხმობდა სოფლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გზის გაკეთებას, 1,000,000 ლარად მიღებული პროექტია. გარდა ამისა, მარნეულის მუნიციპალიტეტს აქვს რამდენიმე სოფლის წყალმომარაგების პროექტები. ბოლო 30 წლის განმავლობაში ინფრასტრუქტურა ჩვენს რაიონში არ იყო მოწესრიგებული. მადლობელი ვართ მთავრობის და პრემიერ-მინისტრის, რომ მათ შეძლეს ნახევარწელიწადში 4 კილომეტრიანი გზის რეაბილიტირება. ჩვენთან საწყავი წყლების პრობლემაც იყო, მაგრამ წელს ეს პრობლემა მოგვარებულია. სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩვენს რეგიონში მომავალშიც გაგრძელდება.